Realme C-Series Android smartphone-ები და აქსესუარები ალტაში. C30S smartphone-ი 6.5-ინჩიანი ეკრანი, 8-ბირთვიანი პროცესორი და თითის ანაბეჭდის სენსორი 279 ლარი. C35 smartphone-ი 50 მეგაპიქსელიანი კამერა, 8-ბირთვიანი პროცესორი და 128 გიგაბაიტამდე შიდა მეხსიერება, 529 ლარი. Watch-ის წყალგამძლე smart საათი 199 ლარი. Buds Air 3 უსადენო ყურსასმენი დამტენი кейსი 199 ლარი. Alta, Realme-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში.